Ვიკიო მე 956 მაქვს და ნიკუშა მომცეს ცოტა. ნიკუ 80 დოლარი მომი რა. მოვაგროვი, კარტოს მოვაგროვი. აი ღეს. კარტოზეს მეძახი. ბიჭო 20 დოლარი ნიკოლი ზონა. ციფუც უცებ ამას უნდა დავიჯი ბრო ერთი ერთი უცებ. ერთი. ამ სიკმე შეკეთე. შეუკვენი მიდი შემო. აი, აი შენ გამოგიგო. შენ გასახურებელი ვარ მამენ ტროიცოდი. გუშა ზუგიებ, ჩეულებრივად ზუგიებ ნიკუშას, იმიტომ ორი ეძე იყავი და ტიპი. გასახურებელი ვარ მოიც. ჰეოინ, ჩემი ხმა გესმის? არის
გესმის? კი. წამო გეტოში მაიწვისოთ რა. ხმა მაგალი ლაპარაკობ ზამ რა. ვიცი, მაგრამ ერო იმეშლა მოყვენი სადღაც ვარ. ამო კნერე აუ ცოტა ჩუმათი ლაპარაკებით ხოცე ამო იერე პედები ვერმა პედები არ გააკ კიდი პედებს აუ არ მაქვს ფული ვერმა ჩუმათი ლაპარაკებით ხოცე ჩემი არა ეკვედე არ მაქვს ფული ვერმა ჩუმათი ჩემი არა ეკვედე დავწავით რა ერთხელ ბურგერი მომეცი რა ამო გეტო შემაიჭი აუ შენ არა და ის გადმოგაგდო გაბრი ო შენ რაღაცი გადმოგიხარჯი აი ეგრე დაძი პედევი გამიჩიშეთ და მეც და მოვა პედევის ყიდის მო არც მე არ მაქვს გაბრი დაგიგდე პედევი დაგიგდე ის პედევი რაღაც და ბურგერი დავაგდე პარკინგზე ვენ რომელი მოყარი ამკვა ნიკოლო შენ რატო იღებ შენ არი აი ამას თან წამოწყონო თორე აი მე ვერ ვიტანო ვისთან აი ნიკო კავაში დავაგდე მე პე იცამოვალ ამოვალ ამო ძდე ხაი რომ მოკდე რევი კი არ გამოიწეს თორე აი იმაც დაუტოვე მაშინ როგალუთო გასაგებია ой хамиш диш დავაყენ კონფიგი დავაყენე მომიშნე მე მემორი კარდი რო არის მინუს რაღაცა რა გრაფიკებში და ვაფშე აღარ მიჭიროს ამათ გადავალდა აო მე სამაყენებელი როგორ დააყენე ის არის რაღაც ის არის რა გადააყენე ორი წამ გაჩო მითხარი ზე არის ნიშა ჩაგიგე თუ მინა მე დისკორდში ლინკს და აუ ჩაგაწავლე მე თვითონ გამიზიარე შენი მე და გასწავლე ვაუ რა თქვი რაღაცა გაბრიელ რა დააყენა მიხსენე აი ხო ეს არმიდიოთ, სეტინგებში, გრაფიკებში რო შედიხარ რა და მე არის მე. ვიდეო მემორი. ხო გაქვს შენ ბევრი? ვიდეო მემორი. და მე მაქვს მინუს 134. ხო არ გადაურანაირად. მოიცეთ რისკზე მალე მე მიყვანეთ რისკზე რისკზე მაგრამ გაბრიელ გამაკეთებინე რა პედევს გაჩუქები რა. ეხლა გამაკეთებინე ეხა ვიდა ძლივ შემოვითამაში ძალიან ბევრი ჩაი ჩემს გაკეთებინე მე. აუ ეს ვიზემზე ყუშა. არა არის ვიზემი დღეს. არის, მაგრამ ვერ მიდივართ. ხო, წავიდე ჩვენ და შენ მოვიტანოთ მოტები. არა, ორი კაცი გაგონა რა უნდა. წავიდე ჩვენ რა. შანსი არა, და ორი კაცი რა ფსუზა. თუ გინდა გასავლდა შევიდე. ორი არა, ეხა ყამა წავალ. ვიცი, ვესა ჩემი ახალი მანქანა მოგწონთ? შენი არ არის მეგობარმა გათხოვა. პარკინგზე გამიყვანე რა. სტრიმზე უყურებდი, სტრიმზე უყურებდი. ის მე 12 რა გინდა. აი, პარკინგზე წამიყვანე. რა გინდა, აქ შემოსვლა არ შეიძლება რა გინდა. ბიჭო, 200 გამომიგე ხოცები რა. მე ვერ ამიდა. ხო, აქ რა გინდა. აი, იმან მომიყვანა, ქურდებში მიღება გინდა. აა, წამოვს. ჰევენ მოდი. მიღება უნდა ამაც რა. სალამ იძულე. გასარმოვადგენ, აბა ბრა. გაჩერდი, სადილე ველაპარაკე. გასარმოვადგენ, ბრა. პომში ვარ. საათ გინდა მიიღება, საათ. არ ვიცი, არაფერი ახალი ვარ. რამდენი წელი არ ჩაჭიხარ? დათანხმიაბა. რა გასი? 112. 112. არ მიიღო ეგრევე, არაფერს აზიარებ, ბრატ. რატომ მიიღე? სწავლობ მე რა. სანამ ისწავლი იმდენამეს დაარღვევ რომ რავი, ბრატ. უნდა ისწავლოს, მამო, აბა, აგერ ახლა. ყვი და ხო. ნიკოს დედმაჩი ხო? ლუკა წამო. არ მაქვს ფული. წამო ლუკა. იმ დედმაჩი რომელიც არის.
აი ხედავ წითელ ზოლს დააწექი მან მიდა ეს დააწექი ნე ეს დააწექი და ჩაიცა შევიდე ჰინა გაბრიელ ჩვენ ყურშ არ ავით ამ დაიში ხმობა არ მაქვს 95 გერმანი შევიდე ლუკა 50 ზოარი გააკ წამო გეტოში ვის რა ოდ ბიჭო აზრი არ აქვს მიწედოს რომ მეიხო წევი რა რამდენი 500 დოლარი არა 9 დოლარი ვთქვით წამოდით მათ შევიდეთ არ უნდა მათ ვეზემზე ვერ მივიდეთ ესე იგი აი შევედით რა play გადავიდრო უკანდალმეს Double kill! კეტოში გავიდეთ მე სასრულად. ეტავს რა მეც მიფრიზავს ეს მერი ის თანამშრომელია კაცი კი და და ის არის თანამშრომელი ყველა მე მესურში
double kill. Triple kill. Здорово, Инов. Рауэр, мукли, что цели, хорзва? Ау, че нормал ты вас, смотри, я люблю его. Double kill! Quella mi ha messo. Play. Kill! Quella mi ha messo lì. Però chi sta scendendo?
double kill. Triple kill. Намах. Мультикил. Рэмпейдж. Unstoppable. No me sorbillo. Moca la toda linda. En una moca la sen. Sen. Pues la otra ya se ha tocado. Moca la toda linda. Moca la toda linda. Que de cosa que trae. Guarda con mis nishanía. Que sen moca la banda a mi indobre. Double kill. Здорово. Прогашу ли тебе холод? Как еще? Так, и на ту мига кала. Ерти цела. Ау, да! Дабл килл! Трипл килл! Double kill! Triple kill! Double kill! Triple kill! Double kill!
წამოსასრულად გავიდეთ აგინდა? აუ ის ხა ვერ გამიყვან ვეზემზე. კარგი მიდიო. რა გიქნა ვეზემზე რა გინდა მარტო ხოვარში ხო, ან სამი კაცი ხოვარში ხო. ვერ არ ხსავიღე და გამოიქცე. არ შეიძლება რო შეხვალ გამოს. ჩახტით მანქანებს წადით და იღოთ. რა გინდა ბრატა? გისმენ. როგორ? ან ვაქ რა გინდა თქო? ან მიღებასე ველოდები. ან კანეშ. იყავი აქ დაილოდი შინდრა შემოხო. უზემზე მოიწიოთ რა. უზემზე მოიწიოთ. ხო შემედი ხავე. არა, არა. ხო გითხარი ატკატნეთში. რა? აუ ერთი რევკი მაგმიჭი. არა უნდა არ მიდის რა. აუ მე მჭირდება იარაღი და რა ვქნა. აუ ფოდა რა უი. ჩამოვში გეტოში გადავატებ გეტოში ცოტა ხალხი. აუ გეტოში. ბიჭო, მომისმინეთ. ედევ ეღერს მაუ 5000. 2000-ად მოგცემთ. 1500-1500-ად მიკიდი ძმა. წადი იმაში. არ მინდა მჭირო. 5000 ბიჭო, 5000. დაჟე გადაჭერ. ჩემი დეტრიპიკატორი ხوارც სად არის? ვერ მომცემთ 500 დოლართან 1000 დოლარს, ანუ მეტი 1000 დოლარი მაქვს მარტო. ჩემი არა, ბრატ, ხვისი არაღებს მეტი თორ ბაზარი არს, გაჩუქებდი. წავედით ბიჭო, ვიღაც მოყავ გაუფა, წავედი, წავედი, წავედი. წავ მე გამ ნიგავ თორა. ხალხო, წავ. მარტო მე მაქვს თოფი და რა ყოლას. წამოდი შენ დააგდებ ეხლა. იარა. მერტა მე უნდა დავაგდო 700 კაცი. დაგეხმარებ მე. ყუშა. რა ხდება? რა საჩივარიე? რა საჩივარ რა მოხდა აუ რა ტიკი ხდება
დებილები ხართ. ორ წამო გააჩომეთ მოგადრა. ჩუმა თქო დებილებო. გათიშ გათიშ. დისკორდში და ჯექს ასაუბროში თვითონ ფერფში და ამაგაგდე ფორი. დებილები ესენი. ბიჭები რა ხოსო როცე საჩივარი რა არის? საჩივარი არის მაგალითად ფორმზე რა გვიდით აგიტვირთავე რაღაცა და ეხა ამჟამად მიხედეს და ჩაქსვეს და გამარჯობა. რა რაფილი დამიშავებიო ბრო და 1 სამი გაფრთხილიო და რა გაფრთხილიო. გამარჯობა შემოთვლის. დებილებო თქვენ. ანჯელო შენ გეკნება. თქვენ დებილებო თქვენ. დებილები ხართ. იმენა დღეიდან ბლაცებს ვენტერები, იმიტომ რომ ვალები დამადეს. რა ბალასებს, ბლაცები ვართ რა. ხო და ბლაცებს. ნუ მიყავთ ბიჭო. დავარი ყველა ურტყავს. ვინ არის ბალასი შე დებილო შენ? დებილი ხარ. ადმინი გამოიძახე ადმინთან უნდა გიდო დებილი ხარ. უზრდელო. დებილო შე. შემართლა დებილი. შემართლა დებილო შე. დებილო შე. უზრდელი შე ხარ შე დებილო. გამოდებილებო. შენი ადმინ. ადმინთან ერთად ეტყვიმურა? ადმინა ხარ, თუ აქ ხარ ორი წამი ჩამოდიხარ. ვეტყვი ადმინთან ერთად, თო დებილი. ხარ ბანი დაგვედოს. მე არ დამედება ბანი, მე პირადად ბანი არ დამედება, იმიტომ რომ დებილი ხარ. 3, 2 და ადმინ თუ აქ ხარ. აი შენ რო დებილი ხარ, მე მაგიტო არ დამედება არაფერზე. იმიტომ რომ დებილი ხარ. ბიჭო, რატო ვარ დებილი, დებილი შენ? იმიტომ რომ დებილი ხარ და მაგიტო ხარ. ჩემი ფული მომეც მალ. დებილი შე. ბიჭო. სიერად ხა. 200 დოლარი. შემოვედი და მომქაჩი. დებილი შენ ხარ. დებილი ხარ და შე. შემართლა დებილო. ბადუშ ბადუშ დამარტყი. ბადუშ დამარტყი. არ დაარტყა დებილი გიყურებს. აა, ჩემნას. ეს დებილო მართლა. დამარტყიო და დაგარტყი რავი. დამარტყი ერთო სიმნემ, დამარტყი ჩემი ჯოინა. დებილებულო. აცილება გინდა ბრატ, აჰა ბრატ. დებილო შე. არ დახტა ჩემისა. დამარტყვიდი. ოპ. დამარტყი. თქვენ ახარ დებილები, თქვენ გამოდებილებულებო თქვენ. შტერო, შენ გამოშტერო. მურაკა, მურატა, ათკაც არის წეს, გონი ძელი დემორგანი, არა. არა, არა, კაცო, რას ვიტყვი? ან მოდ ადმინი გამოიძახეთ და მაგასთანაც გეტყვით, დებილები ხართ. პრობლემა გაქვთ რამე? მოიც ანუ გამოიძახეთ, დავაი ყველამ და წერეთ ადმინ, მოდი ოცეს ოცეს შეურაცხყოფას გვა. აი, დავაი და ადმინ ორი წამი შეიძლება ცალკე გამოიყვანო. დებილები არიან ესენი ადმინი. დეივს თუ შენ ხარ ორი წამი ცალკე გამოიყვანიან. აბა ხა კიდე თქვი? ადმინ, ადმინ, არ გაუშვა არც ერთ დებილები არიან ზოგი აქედან. დებილები. გაუშვი განზე რა შეურაცხყოფას გაყენებს. რა შეურაცხყოფას გაყენებს ბიჭო? შეურაცხყოფა. მოდი აქ შე დებილო შე. ერიხა შეურაცხყოფა რა არის? გიორგი. ბანს არა იმას დამადებენ, დებილი ეს. ბანს არა იმას დამადებენ, რას ხო ერთიზოთი? ბანი არა დებილო. ბიჭო, არ გიცოდა დებილს მეძახი, აბა რა არის? ადმინისტრატორმა. ვინ შეურაცხყოფა ონლაინში? რა ლაი? დღიანი ბანია. რაზე არის 15? რატო არ დაედო 15 დღიანი ბანი, როდესაც საჩივარი შევიტანე რა ადმინს მითხარი. ასე მითხარო დებილო არ ანუ 20 შეურაცხყოფა არ არისო, თამაში ჩოლობრი შეგვიძლია თქვაო. თამაში კი დემორგანი ჩვენ. დემორგანი 20 ადგილია, მითუმეტეს ადმინს. მართლა აუი, მე დებილი, მე დებილი. მე დებილი. ამიტომ დაადეთ ახლა ბანი მოვითხოვ და აი და აი. აი, არ ვიცოდი ბრა. მე დებილი მე. მე მურაკ. დაადოთ ბრა, საწყალი ვიჭიო. არა, მე ვითხოვ რომ დაიდოს, იმიტომ რომ დებილი მიწოდა. შენ თავს მოგაჭამ ახლა. ნუ ყურეთ, აი მოგაჭა თავს ხედა. მანიაკია, მანიაკი ეს. 20 არის. მანიაკი ხა და ანუ მართლა დაიდოს ბანი მართლა. უჟასე. აი, არა. რა ვიცი. ადინეს მოგვაშორე რა ხიდა და მანიაკია. ეს წაიყვანეთ რა კიდე. კაი, რითვის გამოიძახეთ კაცი, უთხარით რავი. ანუ ორი წამი ჩალკე რო გამოყან. ყურშა მე ვერ გადაგიყვან, ვინც ჩაქსვა დემორგანში, იმ ადმინზე შეგვიძლია საჩივარი გასცე, რომ თუ ფიქრობ რომ არასწორად ძიხარ. ჩემი ხო ისმის?
კი თუ ფიქრობ რატო არასწორი ხელი მაგრამ რატო არაფერი დამიშე ვაფშე აი ვაფშე არაფერი ჩემთვის ვიყავი რესურსზე აკმო გიორგი ლუკა ბიჭებო ვინც დაარეპორტეთ ეს ბიჭიო ეს შეურაცხყოფაზე მეორეჯერ რეპორტი რო იქნება არასწორი მომიწევს მიუტის დადება თუ მეგობრები ხარ დისკორდში ეხურეთ ერთმანეთს მეგობრებს გარდა სხვა აუ მეგობრებს რა ენდებს დაჟი ნაცავები ვართ ბრატ 2 წუთი ჩემი ის უი რელი
კაი, ნუ ყვირი ხართ თქვენ გარდა ყველი ხების ხალია. მეც ეგრე ვარ, ასე რომ რატო ვარ ნდა კიდო. ხო, ვარნია, ეგ მეც ეგრე ვარ. ასე არო. Ragina. Allo, Ragina. Ragina. Ава ковер шеведи ра.
რის გამო ჩამსვეს ბრავად? ეხლა ნახე, საჩივარი და არაფერი არ დამიშავებია, უნდა მსოვიყო რა. რის გამო ჩამსვეს? შაქსონგეს მე. კაროჩი რა ის რა კონტია ბალასებისთან გამოვიდა ერთი კაცი რა. შუა თითიაწია, ორი თითიაწია და წინ გამოვიდა 1-3-5-4 მეტრით აი ერთ დაახლოებით. გადმოვედი ბრატ და ვესროლი. შუა თითი ამიწა და იმდენ მაგალი ჩამსვეს ეს კაო. იმენა იქ არისო რა. რეზბზე 5-4 მეტრით იყო გამოსული და შუა თითებს გიჩვენებდა. და იმდენ მაგალი ვარნი დამატეს და აქ ჩამსვეს. მაგარი ადმინისტრაცია ყველაზე არ ვამბობ. არის მიშენი ხო შეხსო. ჩემ არხზე გადმოდით ახლა ბრატ, აი ახლა ვსტარმა. აი ძმო. ბევრი გამოწერი არ მყავს გადმოდით. აქ რა ხდება ვერ მეგამარკვევთ? აქ კევებს არიგებენ. ვაიმე, შავისიით ვარ წამოსული არმიდან, ალიენმა დამიწერა. როგორ მივიღო მოწილავეთ და ვიღაცა მიწერს არმიდან შავისიით უნდა წამოხვიდეო. თავისა ბრატ, ყურშა, ეგ არხი არ მოიძებინება და როგორ ქნა. გუტუა გოუ ბიჭო, ჩაწედოსო. ეგ არა. ის რა ლოგო გიდებს ყურშა? აი ცილისი ლოკომოტივის კაროჩი. აა, განახე. Fortnite-ის სკინი. ცხელი ისინიო, ქართულად ახალი ცხოვრება. არ გიპოვე რა. ბიჭო, აი რასაც უყურებ ეხა სტრიმზე 2-2 ხო არის? რა შოტიაო გითხულობენ? მე მაგალითად მუღამს ვერ უჭერ. აი ტიპი ადმინი უყურებს სადღაც იმიდან სამეგრელოდან. მერე რა? და თბილისში ისვრიან. რა ვიცი, რა უნდა ნახო ვინ ვის რა რას არ ტყავს რა რამდენად. და როწავოს რომ ახლოს მივა ალბათ, აბა რა ვიცი მე. მივა რა ის. აი მივიდა ეხა ახლოს მაგალითად. აუ ტიპები იმენა საიდან უნდა შავენ? ზანიზი ზემოკლავენ ეხა ისინი წასი და როა. მე რასაზე მიდი სამი ბალანსი. რასაზე მიდიან? აი არ კაც შვილი არის, შენ და პროსტა ის. კრიშა. კედელზე ისვრიან ეს წერები უნდა ბზონ. ვაიცეზები მოიგებენ, ნახე თუ არა. აბა ბალასები ისე დარბიან იქით აგეთ ყურდო. ეგ ბალასები მოიგებენ, ნახე. უყურე, დაკვირცავ. ბალასები არა, ისინი მოიგებენ კიდევ. სხვათა შორის მესანამ. უყურე. ბიჭები, რამდენი კაცი ვართ აქ უყურე? ყველა მო ჩემი არხი გამოიწეროს კამფეით. აი ყველა მო ჩემი არხი გამოიწეროს ალბათ 3000. რა 3000 ჩემო 18 გამოიწერება. 2000 2600. 360 გამოიწერი მყავს ბიჭო, წესიერად მელაპარაკე დაგე. 2640 იმყავს ბიჭო. წადი აიღე მედია და მე რომ მოხსენე. აუ ბიჭებო, ისვინი შენ ხებისთვის რა. ახალი მოთამაშე ვარ და ვაფშე აქ რა ბაზარია, საი როგორ უნდა გავვიდე ვაფშე აქ. ო გახვალ. ან უყურე, ანუ აქ ადმინები ხსოვენ რა. ესე რა ქვია, ტილს დააჭირე. დახრი ხაზ და თიმე დაწერე. ტაიმი. ტაიმი დაწერე. ამას ინგლისურს დამლაგებელია სწორი და არ მომწონს. ბიჭო, ხო უნდა უთხრა და როგორ დაწერა ტაიმი და ტაიმი უნდა დაუწერო, ბიჭო, და ეხა თუ არის ინგლისური, იმას დაწერს. ვაი და არის ის ინგლისური, რა. მე თუ არის ის ხო და ხო გეტყვის, რომ არაფერი არ მომიგდაო, მე რომ დაუწერო თიმე. ბიჭები. ნახე როგორი თემა? 250 რუბლი რამდენია? 250 რუბლი არის 40 გამყოდო 4-ზე. ა 12 ნახევარი. 10 ლარი. არა, ცოტ მეტია უფრო მქონდა. იმდენი წუთი დამიწერა, კაროჩე, რამის აბრატკა მომცა. რამდენი წერია? რა ხალი ხარ ძმა, მას გაგიკეთია ჩემ ხელა.
რა ხალი ხარ მაგ იმას მაგ ლასტეს ერთითვია ვეძებ და ვერ ვნახე ვერთად ვერ ვიყიდე უნდა მას ახალი ვარო ნუ მე ხავ ბიჭო ამიტომ ეს აკაუნთია მე ვარ პირველად შემოსული ძმაო და ეხა მისერია რა ვიცი დოხუია წუთი იმენ აი ვერც კი მკითხულობ იმ ხელა რიცხვია შვიდი ნიშნა რიცხვია აა უსახელი გაწერი არასწორად მაშინ ჩემო ძმაო სახელი უნდა შეიცვალო და დაწერდე ბოლში ჩაობა და მას გამოიხსენ ხელი ჩაომარ А, ვერ წახავთ, გვარი ეწერება სხვანაირად. მე რა შეიძლება? ხო. 30-ზე კიდე. ა მას გამოიხსენე, ვე ახლა. ჩაომართ ხელი უცებ. გატლს მიჭენებს მატულობაც. გატლ გასაგებია. კაი ის მომენტი საბუთები. H დააჭექი. ის პასპორტი შენი. ორი წუთი გაჩერდი ერთ ადგილას, გაჩერდი ორი წუთი. ჩემთან H-ს დააწექიებო. მურა, 5 წუთი დაფჭა გარეთ და მელოდე უნდა გაიმას, უნდა გაგალამაზო. თავს მოგაჭამ და გაგიშვი. კაი. მოუფსა მე მანამდე და მოვალ ბიჭებო. მიდი, მიდი. გადავაჭრელებ და. აი, ეს ვინს? მე ლაპარაკები. ხო, ხო. და 11,467,457 წუთი. კაროჩი, რა მასკას ამ აკაუნტზე ვერაფერს ვერიზავ რა და მასკა და ფული მიჯიგრი რა ზმურად. ანუ ამ აკაუნტზე აზრი არა, რა 15 მილიონი ის წელი უნდა იჯდე. ანუ F12, F4, F5 იმას ტაპს მიეცი და მე მაგმასკის დაგდება. დავა იაბა მაგრად ბიჭებო თქვენ არ მოგცეთ მასკა და ფული. მოიცა დამიგდებ რა მასკა და რაღაცები რა. ეს ვის? გავიდა რა. ბა ვაითემ -1 გააკეთეს ბალასი აგებს. ეს ვის შემი? გავიდა შემი. სახელი შეცვლა რა ღირს? მოუფსიძმებო. ბიჭო, ვაის ვაითები, ვაითები იგებენ, ვაითები. გაჩერდით 2 წამი, ძმაო, დედამოწყვილი და პლუსებს, მინუსებს გაუკეთეს. ძალიან კაი, მომწონს. ვუყურებ, ჩვენს ვუყურებ, რომ მარტო შეიძლება ვუყურებ. შაქს ვინ უყურებ? ი და გაჩერდით. რა ხარ? აუ შენ მოგაჭამთ რაოს ხოლმე. კი, ორი კაცი მოიგებს. ჯეჯავით ვერცეთი გუნდი ვერ ლიდერებს. მეორე ვინები არიან ე? თემო არის ვესტა და ხომ არა ზოგადად ვაი თები არის დაიწყო ფაითი. ნახოთ ვინ გახდება გამარჯვებული. 1 მინუსი გააკეთა White Lives Matter-მა, 2-2-ზე არიან დარჩენილები, 1-2-ზე არიან უკვე დარჩენილები. West-ამ 1 მოკლა, 1-1-ი არის West-ა Sonic-ასთან დარჩენილი. ნახოთ რა ზიზამს West-ა და White-ები გახდნენ გამარჯვებულები. West-ამ დაქლაჩა 2-1-ზე და შეძლო გამარჯვება მიულოცოთ White-ების გუნდს ტურნირში გამარჯვება. 2-1-ზე შეძლო დაქლაჩა West-ამ და მოიპოვა ამ დაქლაჩით გამარჯვება ტურნირზე. White Lives Matter-მა მოიპოვა მეორე ადგილი, White-ები გავიდნენ პირველ ადგილზე და მესამე ადგილისთვის ბრძოლა დაიწყება სულ რამოდენიმე წუთში. გუნდ პაცკოსა და
გუნდ ვაითების წინააღმდეგ. ოჯახ ვაითებს. მოიპოვა მეორე ადგილი, ვაითები გავიდა პირველ ადგილზე და მესამე ადგილისთვის ბრძოლა. ბარო კნუტებო. და ამოვიდა წნავშუკებ დაგადებ ხელებზე. ბიჭო! ჩაკიდებ მარცხენა ხელს, სადაც ნავშუკებდნენ. დაგიყვან მანქანა. ბალას. შეშეთე რობიშო, შეიძლება ბარ. დავიდა! არ ვიშოლო. შედი! ბალას. ჩემთან ის ჩველი. გაგმოდი მესო, ჩამოე. ბარო კნუტებო. და ამოვიღებ ხნარუშნიკებ დაგადებ ხელებზე. ბიჭო! ჩაკიდებ მარცხენა ხელს, სადაც ნავშუკებდნენ. დაგიყვან მანქანა. ბალას. შეშეთე რობიშო, შეიძლება ბარ. დავიდა! არ ვიშოლო. შედი! ბალას. ჩემთან ის ჩველი. გაგმოდი მესო, ჩამოე. აშონა.
და როგორ გადავიყვანო კომპლექსი თუ დაიცაკშაჩი აუ კაროჩე რა ბიჭი სახლი და თრიო და რაღაცის გამო რა მაგიტო კაროჩე ვარ უნდა მეტო მე რა ის გამო განახლებული პოვდა ისა Дело сату орачу. И сарари.
დაიცავი პოვიჩინ. ისა პონტები. რაჩემი ბიჭო, რაჩი დავთორ მიდება. აუ ის. რაჩემი. დავთავარ. უთხა დიდის მუტელი რაიე. აი ამ აგის გამო თუ არ გაფრთხა. შენი ოჯახი. მიკაპი, დაბნე, შეხალება, თუ შენი სომეთი დიდის ტრაკი მოყან. შეყოლა სომეთი დიდის მუტელი. ხალება. ორ გაფრთხა. დიდაში. დიდები რა დღეში არიან ჩემი. აი ეს პლია და აი. ჩვენ სულ ისომე. აუ გურაგინი. ბიჩინა კარ დაწერება. თუ აკრა საწაულიდან
აუ კაროჩე მაინც დამინახეს რა. და იყო კიდე ხედა ბატონო რენ შიბაკინდეს და გადააბარდი. კიდე ხედა მოკავშირე მიმართულები. აუ თუ შეგიძლია ზოგადად მე 80 გულიდე და 8 წელიწადი საკმაოდ ჯობიქო. უი, კარგი, დაიწყე. ეს ხომ ვენდი ძალიან მანქანა გაჩი პეგეზი გა
აი კარჩო მაღაზიასთან რომ ბალასი დარბის იმითი გაქვი იარაღით გესროვა. არა, რესპს რესპსთან არავინ არ მიხვდეთ ვაფშე დაანებეთ თავი. რესპს დაანებეთ და ბეიჩს უკეთებ. ეს ვინ არის? კარლ რას აკეთებ კარლ ვიშო? არის. აი კიდე რესპის წინ ბლაცები გესროვა. დილი დამეზავა და მოლი წიმი ფორმულა ლალა. ჩატ სეზონი არ გადაცემა ხაცი არა. ამას ის აა უსწორდება. ბარო კნუტებო. და ამოვიღებ ხნარუშნიკებ დაგადებ ხელებზე. ბიჭო! ჩაკიდებ მარ მარცხენა ხელს, სადაც ხნარუშნიკები და დაგიყვან მანქანა. რაზე ჩავხდეს მაგ? მე? რაზე ჩავხდეს? კაროჩე, ბალასების წინ გამოვიდა ერთი ბალასი რა. შუათითები ამიწია, რესპზე არ იყო, წინ იყო გამოსული, შუათითები ამიწია და მოუკალი. და ამიტვირთა. აა 1-3 მეტრის წინ იყო, მაგრამ შუათითები ამიწია. ო მე ნონერ პედრაივი ჩევედი არმის ბაზაზე და ეს ქურა და მინა ხავენ და გამოსა. და პარადა ეს გეპიდან მობრუნდი უკან ჩემ. ნახე და მაგ და გავნებ. გაფრენლი ხარ ხა? რამდენი ხნით? ვანის მოხსნას 5 ლარი უნდა მეტია. ასე 15 ლარი. არა, არა, რა 15 ლარი. 70 რუბ თუ 6 7 ლარი. სახელიანად? ბიჭო, რა დები? ეგ რა შეატო გავუკეთე? ჰა. ჰა. რესპის წინ ბლაცები გესროვა. დილი დამეზავა და მოლი წიმი ფორმულა ლალა. ჩატ სეზონი არ გადაცემა ხაცი არა.
ტიმი ფორმულა ლალა ეს ორი წამი რამდენი ჯერაა ლუკას განსახურდიაზე აგაინტერესებსე სიანობა შამდე ჯერ ვიყავი დაჭერილი ისი შენ დაჭერილი ვიყავ ეს ხუჯი რიტმული რა ხდება ნახე რეთ სამ გაწყვილება იყი ხო? ხენ წაგაწყვიტავ თავებს. წაშლილია ყველა ჩემი გავხედავი. რა ჩუნდი ვიდეოს ხო? ვიცი მახსოვს. ისი მღერა ნახეთ? კი. რეთ სამ ინსტაგრამ. ბალას, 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 ბალას. შენ შენ ტერორისტო შენ აი კიდე 23 ან მეც ვეღარ ვარ დაკატებინ და ანუ აღარ გავაკეთე. შედი! ბალას, ბალას, ბალას. რა თქმა უნდა 18 და 51. ჩემ. ჩემს მარა გეუნება ნახარი ყველაფერი და ვიღაცა თუ მოვა დაიმო, აუ, შე რაღაც მიგა. მე მქონდა ადრე ვანი, მაგრამ რაზე არ ვიცი, ვერ უნდა. ტიტოქში ხვალე რომ შემოვა ლატინის გამოვიძახებ და გავარკვიო თუკა რა. არა, ეგ ეგ გასაგებია, სხვა რა მაინტერესებს. სახელო შეიცვალო, ვარ მიაგეხნება თუ არ. მიაგეხნება, არა. ანუ ნახე, ვანის სახლის ცალკე უნდა იმასაკნა გადაიხადო და სახელის უი ცალკე. გამოდი. ხო. ბაგერ როა ისე. ო, არა დარუნადაა. ბოს, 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 აუ მაგარია ის. არ დაგინე აუტვირთოთ ჩვენს და დაინახავენ ეგენ. ბიჭო, ვესტა მოიგო ისა, ხო იცი? ორი. ვესტა. მისმინეთ. კენკე. მისმინე რა მაინტერესებს ხო შეიძლება ის ახალ ხონე ხია ფარნაკიტანი ადმინი არა ხო შემთხვევით ერთო ჩა აუ ეგრე რო იცავ პატრიკი პატრიკ რომელი ნოაცი ერთო ანუ მაგასთან ვიყოთ რა თურმე ოჯახში შემოვიყვანდა ლუკა იქ მასეთი ბავშვები არ დაიწყო ბიჭო ბავშვები კი არა მისმინეთ ისა შემდეგი რევოლვერების ტურიზ არ გავიდეთ აზრი გაგაფარჩაკე მე რებელა გამოდის და აი ძა დრიფტი ნოდერბეა რებელა არ გამოდის ასიზახი მე არ მის ბაზაზე შევქმნი შემოვიდა ბალასებში 2 წამი წინ და როგორ სწრულის წინ 2 საათი ისრო და გეტოსი მანქანი დადე და ისრო და სასტო ჭამდა ბიჭო მე არ მის ბაზაზე შევქმნი ადი რა ტვილი წაიწე 7 ჩესკო რო ითამაშე ვიჭო მისმინე და მომადგენელი მაზლი არა. რა მაინტერესებს? აიცო, მეც მაგ დრიფტავ. აუ, ხანდახან სვავენ ხოლმე, ხანდახან არა. ანუ 2 საათი მე 1 საათი ჩავს. მეც 1 ჩავს. ჩვენ ნონერპეზე ჩავხვდეთ ეს დრიფტე მესაიზე. ვაუ, აი. რა, აი ყო მან ნონერპე. ჩემი ისრა დრიფტავებდი. ხო და. გეონები ბრატ, უფასო ფულია მე. 90-ით ხო? ნო. აბა ჩემი ეს 60 არ გიხსნა. ორშე შეესტრიმო კიდევ რა? თითი ახალი ხაჩი თუ რა? რა პოპულარული ვარ. ზიერ. ვინა აბა? თითო რამ ხელა დილეი გაქ? აა 43 იყო. ე აუ კაცურად კითხე რა ძმობა აი იომაი ხო ვაი მე თემორგას შეხედები ფრაქციები მაქრე ფრაქცია თან წაყვანა მიდიებ პუშე კაცურად კითხე რა ძმობას გაფიცე და რომ ვიძულ და რომ გამოიწე თაფილას მოიქრა და კითხოს ვიცი ანუ ვის ვინა რა ფრაქციაშია
ხო რა? ქალბატონო, ქალბატონო თქვა. ბიჭო, გამოვიწერეთ, არ გამოვიწერეთ. ბიჭო, მე მგონი გოგო პრაქტიაში. დავაი, ცოტა 40-ია ხო. ბიჭო, პროსტა OBS-ი გახსენი? წადი ტანსას მელი კიდე და მე. და ვინახავ გავა 40 წუთი. 2 წამი მისმინე, ბიჭო, კითხე, კაცო, ეს დააბედგებელი რა პრაქტიაში ხარ? რა პრაქტიკა? ხო იცი, მაგრამ მაინტერესებს. ქალბატონო, გესმის ჩემ ხმა? ქონია, კორიტამი გადი. ვისა გუჩს საერთოდ მიგოგა, სასიძახი. ქალბატონო, გესმის ჩემ ხმა? ხო, ბაზარი არა. ქალბატონო. მაინტერესებს მაგის 2 წამი იაკუძაში. ქალბატონო. ქალბატონო. იაკუძაში მიდივართ მე და ყო. ქალბატონო, ბატონო. ქალბატონო. დიმურ გაში კატასტროფა ბიჭო. თაყურშა. აუქსი იქნება, ბრა. არა, მექსიკა იქნება. მექსიკა იქნება, გოგო. რა იცი? რა რა ვიცი, დაკვირდი მექსიკელებს ხო ის უყარს, ყვითელი და ყვითელი აცვეთი. კაი, 2 წამი გავოვიდა, მოვალ მერე რა. გავედი მე დავალებებ მაგ დასაწერი. ეხა აკრა სიმღერები ჩართო, ნონდეპესა უტყვენს დამადებენ? აუ არ ჩართო ძმურად რა, რამე ხები წყურ თავაქ თორე ბაზარინო. აფსაჭი და მე თავში დაიწერე. 41. ეჯა გავედი მეც. აუ კაროჩი ბიჭები ვარნი და მეტო. ის გამოიხრავ და ნახე რა ჩვენ შეგვიძლია. კაროჩი ვარნი და მომდო ბიჭები, ხა განახეთ ის გამო.
Ok, I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go Magaram kaki tamam da thavi ki o tken motosiklo mu koğlum. Şimdi. Boxer mi kırıldı? Argaut motosiklo ba? Tüm şeyler var argaut. Nasıl gibi? Ben bunu ver kart koyun. Kargatim de onu daha bir kart koyun. Ჯგალი შემანქანა გამბეჭედა მერიო პარტულს გადმოვწდი რა და გადმოვდი მე თქვენმე გავასწრებდი იმას ეგონა მანქანა დავტოვე რა გამიზოდეო ეხა მოგირჩევა ისე ფასი დაინახო ეგრევე გამჟონდერდები აი ავკაზე ვარ კაროჩი რა და გამოვსამ შეგი არა ეგრევე უარა ზო ზო იდება ექსპიატი Хора, базарера. Ай, там там кому за хлам гаца уклавен. Таблетки смотсима, შეგვიძლია თუгас рават. Ара, ара, вигацас клавен. Акве на хуар моклес. Арта ყველაზე кай админიაო. Спейси ихвари холме зва. Ирак ме чакуя, малова звао. Силе. Романис. Мушния. Uysan zantan şiran etsiz Şarjan uğran Ne mi parkem uşağı bas? What? Ამლეთ რა ჭამეთ? პამიდორი ჭამე.
უე ჩვენი სანდრო ზლობიანები ხო? აა უკაც რაღაც წამლები და მოვიწყო. რატო არ იმუშავა ბიჭო? კაროჩი ახლა ვნახო რამდენი წუთი დამჩაო. Ozda tek sumedi sotidam çara. Man tu gadaçvidit MS, bijo polisiyashits aris, rakvi abzon. MS tu respede khalkh, polisiyash tsavidet tu MS, bijebo. Godni! Kitsikitsi shiraginda vatskevits. Bijebis infurebs amigats muradra gamoitsetat da legit video raulitit pare morobos gamoitsetat et gamoitsela gokli. Ya qvelaze ver tsavigitkhe, zma. Au zagdet. Jnerovs mishlemeri, pakusa pakusa organizatoris tiroi. რა დაემართა? ცოტა ნატკენია, დაჭრილია ცოტა მარჯვენა მხარეს, ჩემი საზე. თქვენ თუ გადაინახეთ დიგიტალურად. აჰა, გასაგებია, всё, ეგ არის. აუცილებლად უნდა გადაიყვანოთ სამონტყობოში. ბატონო? ამდენი საათი გვაქვს დრო, რომ გადავიდეთ? აა, საათი არა, ძალიან ცოტა დრო გაქვთ. აი ხა ჩასვით ეგრევე მანქანაში და მიიყვანეთ სამონტყობოში და აუცილებლად უკვირათ, იმიტომ რომ ღია ჭრილობა აქვს და შეიძლება სისხლიდან გაიცავოს. ნუ გახსნელია, კი. გიტარვა წუთია, სამბოდა. თავს გაძანდებოდი, თავს გაუთხილდით. ამოწყდით დღეს. ამოწყდით დღეს. Мазлово, мазлово звал доносил, терец педе. ეს გული შენ უშველე ხო? ხო.
ეს გაგარ ეს გული რუნინო შენოე რამე ესი მტარია სტრიმები. ელესპედი ცოცხალი სტრიმებია. ო, უკაცრავად, შუადღესაც ნუდგა ხართ, რომ ვიღაცა დაგეჯახება და მერე საწოლებელი იქნება. ძულების ამოღება თქვენი თირკმელიდან. Чи დღეს არ მუშაო? Здраво, бабу, здраво. Не. О. Ауди, я знаю, что я не учусь. Яс. Мы же на пьюшу, что мы дарим. რა ლეველი ხარ? 3-ით ყავ, შემოსულია და 11-ი ვარო. 11-ი, მერე მანქანები ზარცო არ შეიძლება? დავე, დავე. მანქანები ზარცო. ელექტრიკად მუშაობა. 15-ი ლეველი უნდა მანქანა. ელექტრიკად მუშაობას? ელექტრიკად მუშაობას არ აქვს. მო დაჯექი. პარნოკო, დაჯავო. აა, დაჯექი. აი გამოძახება მაგრამ გამოძახებას მიხედავ რა წავსა წაგიყვი უი ჯო ხო მაგრამ ესე თემა ცოტა რთული და შეიძლება ეგავა ფული რო შეგაკ პიდაპი ავტობუსებზე მაგის პიდაპი ყველაზე იაფიანი ისა 4 დოლარი ეს რა არის ამრო მადლობა
Ничего, я сагибе, гадик татахши. Чего? Чего мотма, я Дагиш так вистали, уша? Атас. Вот я тас адмикита. Короче, и савро, ост... Хитон митра микер, чем твазе бюгар. Вот хета смаку, да рам пистоли, да твоя мама цирам не вит сирам. Кичи, гарри, карта. Да раз гвит хрэнси, рам мирак сазам чиди, от кой тан мувало, да. Веки полиция царутка дальше шен моди. Ну, кричал, да, не мейсет и фибис агенти, а миха савро. Ты чвенянья? Чанда сахель дорого. Гуари? Сахель до гуари у нас чанда, ты чвенянья. Баро. Первый гача. Первый гача. Синга до гача ремекан. Gagi, gagi, marge, trogura, ha. Chueni ani e. Vici, vici, gas. Pipis, pipis pe ici, e ca o minda. Dane. Moment. Mi sa mi autobusi modi, sikete. Gad modi? Oli, chenev, tauz da ina. Gada, არმა ინტერესებს გადმოთხელებ თავს დაიდა. არმა ინტერესებს გადმოდი ხელები თავს დაიდა. ოპერაციის ფულს ვაგროვე. აი აგრო კიდე ვერსი შევი 18 და შევლებეთ. ისრაელ არ მიშვებენ მიშველე. გაგი როგორ ახარა. რას ფიქეთებ? ეგ გამინდო და ჩემოცნაო, კაი რა. არა უშა რა ბურგერები იაფი. ხელები თავს დაიდა. Мара уршавар. Опа. Вигат самодис, э. Пам пам пара ра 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 пара ра на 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 каши каши же там аж мы это рагаца чаукеце да опс болишит кай марло баба ю курша сагамчкан შეიძლება შემოვიდე და кай მიდი მაგრამა აბა შენც მოკლედ მეგობრებო დიდი მადლობა ყურებისთვის იმედია მოგეწონათ ეს სტრიმი ლაიკით გამოიწერეთ და ხვალამდე აბა იქნება რამე მოხდეს. Ну, стролები ნამდვილად იქნება ხოლმე. დიდი მადლობა ყურებისთვის. Ვოკალი ერთი. Торабит парсиомებს ვერ გამიმართავს. თუ გინდა რა? თუ გინდა ასიმომე ერთან მოგართო. შენ თუ მეყიდი მაგას ფასიმომე გაგმერო მაგსთან. ხო კარგად და ბიგდილარით მოდიღარ დოლართან და მე უბნები თუ მე გუშინ ბიძამ ხუდან მომდათვა. რაო? შეში ხოლმე. შოლაში თასიმომე აგა მომაგთან. კანიბალი ვარ მე არავის ავაზრო ფორასთან. Мин анраметки мемememe Шен ткуик бенаметки бенбенбенбе Хо плиз кедзер шен гида итмале Мерти Аллах джихад генгенгенгу Намзе биалоге Хорепси твоеб шенни бэкграунди мана Ну гада хоки дэс Холопши пари ту ганате Харжи дага багажнике Мера чен ту завалале Шен даджи дагмале Шен дам заабрале
ვინაც არ გაათვალე მინუსი აქ პლუსი იქ არ არის საათვალე შენ და შიშა ჩემა დენის კაბელი გაგვიყანე ჩაათვალე ერთად დაჟუა ღირღარე უკვე დაათვალე მოკა ექი მოკა აი დაიც დაორდე შიშით გაირინდა ამიხთან ლოძი მხრიდან გადაფრინდა ტერორია ყველგან სადაც გაგურიეთ ყველზე პიდია დაშა ჩვენ თუ მოგვინდა ვორებით ფარსი ამებს ვერ გამიმართავს თუ გინდა რა თუ გინდა ასი მომე ერთან მოგართო შენ თუ მეყიდი მაგას ფასი მომე გაგმე მომეხსან ხო გარგა დაფიგდი ლარით მოდი ღარ დოლართან და მე უფლები თუ მე გუშინ ბიძამ ქუდან მოგნათვა შროლაში თასი მომე აგა მომაქან კანიბალი ვარ მე არავის ავაზრო ფორასთან რუსების ფეხი ხარ გაიგივე მე მონასთან ამინ კანსგან დაეგონა დამაბოლა გვერდით მინა ბოლოს რა გამაგონა ამ თესის მაგუნთები და მატონა ბიჩოი ავკი კიობოს ლაიკა მარადონა ამოვიდა ერთი აქედან ჩამოდის თორაბით ფარსი ომებს ვერ გამიმართავს თუ გინდა რა თუ გინდა ასი მომე ერთან მოგართო შენ თუ მეყიდი მაგას ფასი მომე გაგმე მომაქსან ხო გარგა დაფიგდი ლარით მოდი ყარდოლა დავარდა მეორე მე და არამარავლერა მოიცე Şkine şlemi moksa? Şestebi? Ginde şevirse do? Me na me aranemi sulgera mak, maram şen şestebi ro. Tu ginde şevirstebi ge? Çok savuzaxıp maşin tan. Biçim savuzaxıp da ise şestebi. Gide zağla başı gödere. Gide zağla başı dare. გააჩერე და 98-ზე შენ ცხოვრებას გამოგასამრე.
Flower მოკდა ბიჭო. ბიჭო. Everything is yet to come. ფემებში ლაზემ გიდია ძმო არ გავთიშობ სტრიმს იმის გამო არ გავთიშობ სტრიმს რომ ორი ერთზე მომიგეს ორი იყვნენ და ძლიერები იყვნენ ძლიერი სროლელები ყავთ ბალასებს ეხა მე შევალ ფემებში და წავალ და ვისური ძმა შე ბრა დაგე მანქანასთან ძმურა გიჟი კაროჩ ორი კაც რაოდენი დამაკრეს მოკდა სამი კაიფი მიშველი გიბრა ძმურა გაცხლე შემოთავაზე გაცხლე შემოთავაზე მოკდა აი ნეს მინუს ბერუს წავაყრი და დამიხმარე. ბერუს ენას ხარ. აკე, ბიჭო, მანქანა გააჩერე.
Hey, what's up everybody? The him Brothers here, and today I'm going to teach you on how to fix exceeded video memory in Grand Theft Auto 5. So first you're gonna go to settings and hit graphics, and you're gonna set your ignore suggested limits to on. If it is going to be off, you cannot pass your video memory limits, and you're gonna set that to on, and you're gonna get this alert, just okay, and you can save your settings. Even your video memory is just 2 GB of RAM, and you have to save about 2.4 GB of RAM video memory. Thank you for watching guys, and make sure to like this video and subscribe to my channel that supports What's up guys, Jeff here. So here's a quick overview of all the PC graphics settings in GTA 5 video memory limit. There is an option to exceed your memory limit, but I do not recommend this because your game may crash. I'm using DirectX 11 because I think it's the most optimized, but if you're really struggling with your video memory, you can use another version. I turned MSAA off because it uses up a lot more memory, while FXAA does not. I turned off VSync so I'm not limiting my frames. You can save some video memory by lowering the population variety. The population density and distance scaling don't have any impact on the VRAM. As I said before, I wanted to play with high textures, but you can put it on normal, which will save you around 500 MB of video memory. The shader quality has a small impact in memory and performance. I put my shadows on normal just to have some extra performance, and a higher shadow quality will take up a lot more video memory. The rest of the graphics settings I've just pretty much set on high and do not have such a huge impact on your video memory. But to increase my performance, I turned off reflection MSAA, ambient occlusion and tessellation. If you have a beast of a computer, you can make the game look even prettier in the advanced graphics settings. It will take up a lot of VRAM.
What's up, guys? And today I'm going to be showing you how to fix the GTA 5 leak, memory leak, error. So, without further ado, I just want to let you guys know that I struggled my ass off, and I was pretty frustrated, and I'm still getting a bit of problems up until I did this stupid thing. After reading a lot of forums, I noticed that I've got 16 gigs of RAM, but how to do that. At the moment let's get there and I'll show you. So we've got a system, and once we're in system, we've got advanced system settings, and after advanced system settings, we go to performance and we say settings. Then we go to advanced and adjust for best performance of background services. As you can see, the total paging file size for all drives is 10,000 megabytes. So it was initially at, I think, 16 and 1969 or something like that. So what I've gone and done is, of every single hard drive, I've gone and put 2 gigs of each. And I can actually do that again for this one. I'm going to do it for you guys just to prove our point. And I was having a memory leak in Grand Theft Auto 5, which was somewhat frustrating. And so make sure you say set and say okay. Once you do change that, it might say you need to restart. If it does, do that. And it should work. What I'll do now is I'm going to quickly go and launch it. Gonna go and launch Grand Theft Auto 5, see if it works. I've got the retail version, by the way. Fixes the error. Obviously, when I was going to GTA, loading screen is rather... But anyways, the new import-export systems have actually just come out at the time of the release of this video. And really look... bit of a test run. And anyways, guys, so I struggled with this. If this video helped you, please hit a like and subscribe. Thanks for watching. Until next time, cheerio. What's up, all you beautiful scrubs? This is Hammerfest, and welcome to my first GTA 5 video with commentating. No, I'm just gonna wait until this guy wakes up here, because I don't want to be talking while he's screaming. About computers and character of... As you can see, first of all, I have a NVIDIA GeForce GTX 560 memory. It looked like the graphics from San Andreas. I mean, it was like I was playing with overclocking the... That's what I did. As you can see, I have overclocked my video memory with over 800 megabytes, with limits out of practice. I kept that different anymore, right? 800 video memory, that's where everything comes in. So now I'm just gonna give you some game. Those my guys, know that they fly, know that they ride or die. I keep boys by my side, CJ Ack, now I gotta roll with ice. Cold, these brothers my guys, know that they fly, know that they ride or die. I keep boys by my side, CJ Ack, CJ Ack, now I gotta ride or die. We'll be right back.
ვარ არ დაუბრა. არის ის თქვენი ხალხულობა რომ არა ზმა არა გისმენ. აბა, ჩემ გზაზე მოდიოდი რა, ერთი დამეჯა ხანდორე, მანქანა ამიფეთქა და ტაქსი არ არის და რითი წავდე ფეხით ხო ჩავალ ქალაქში, შეიძლება რომ გადამოიტელეპორტო. არ შემიძლია. აი, ფეხით ხო არ ვიდი. ვინ ვეს თხოვე და წაკ. თქვენ ამიფეთქეთ მანქანად კი და მოპედი შე როიცოდეთ რა. მიდი დამიშვით, მიდი მომკალით რა თქმა უნდა. მიდი მომკალით რა და დამოფინიშეთ მურაბა. იგი არ ვიცი რომელი ხარ. ორა ფიერა ჩატო თული. ორშა. მოკვდიბ რა. რა. ხوارღა და უაქსა და თორბიჯო. ვახტი ბაბი. ბატია და არ ხმარი. იმას კენი უიქს გააკეთე. აბარო. ხო. ვახტი ბრატო ჭიტო. ჭედა სწორ ახლა სტრიმზე დაიცაულწო.
აი მიდი მაგრამ